პროექტი არაფორმალური განათლების ქსელი საქართველოში ძალიან წარმატებულად დავიწყეთ ახალგაზრდობის სააგენტოს მხარდაჭერით და გვიხარია, რომ უამრავმა ახალგაზრდამ გაიარა კონკურსი, მოგვმართა მთელი საქართველოდან და მოგვეცა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ საუკეთესოთა შორის საუკეთესოები, ყველაზე მოტივირებულები და დაინტერესებულები შეგვერჩია სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან და განსაკუთრებული აქტიურობა იყო იმ ახალგაზრდების, ვისაც ერთმანეთისგან უკვე გაგებული ქონდა ამ პროექტის შესახებ და ძალიან ბევრი რამ გაგვიზიარეს უკვე, რასაც ფიქრობენ და გეგმავენ თავიანთ მუნიციპალიტეტებში სხვადასხვა მიმართულებით კლუბების გახსნასთან დაკავშირებით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში მოხვედრა. დიდი ხნის განმავლობაში ველოდებოდი თუ როდის მოხდებოდა ჩემი არჩევა და საბოლოო ჯამში ძალიან ბედნიერი ვიყავი. ჩატარდა ტრენინგები, სადაც მე შევძელი, დავუფლებოდი იმ ცოდნას, რაც აუცილებელი იყო ლიდერისთვის და ამ ცოდნის დახმარებით მე მოგვიანებით შევძლებ უკვე ჩემს კლუბში გაზიარებას, რათა ახალგაზრდა თაობები უფრო და უფრო მეტად ჩართულები იყვნენ ამ პროექტში.